ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ კლანის ბოსები, სასამართლო კლანის ბოსები ახლა უკვე დიდმა ბრიტანეთმაც დაასანქცირა. ბრიტანეთის მთავრობამ მურუსიძე ჩინჩალაძეს ყოვლის მომცველი სანქციები დაუწესა, რაც ნიშნავს იმას, რომ მიხეილ ჩინჩალაძეს და ლევან მურუსიძეს დღეიდან უკვე არამხოლოდ დიდი ბრიტანეთის ტერიტორიაზე შესვლა ეკრძალებათ, მათ გაეყინებათ ნებისმიერი ტიპის ქონება, რომელსაც ფლობენ დიდი ბრიტანეთის ან ბრიტანეთის იურისდიქციაში მყოფ ტერიტორიებზე, სხვადასხვა კუნძულებზე, რომელიც არის ასევე ბრიტანეთის მმართველობის ქვეშ და მათ გაეყინებათ საბანკო ანგარიშები და ასევე ფინანსური ტრანზაქციები მათთვის სრულად იქნება შეზღუდული. ეს არის საერთაშორისო სანქციები თავიდან ბოლომდე და ჩინჩალაძე მურუსიძეს გლობალური ანტიკორუფციული სანქციების ფარგლებში მოექცენ დიდი ბრიტანეთის მხრიდან. ეს მოსალოდნელიც იყო იქიდან გამომდინარე, რომ ბრიტანეთი მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებას შეერთებულ შტატებთან კოორდინაციით იღებს და დიდმა ბრიტანეთმა მურუსიძე ჩინჩალაძეს სწორედ შტატების მიერ დაწესებული სანქციების შემდეგ დაასანქცირა. ბრალდება არის იგივე, რაც წაუყენა შეერთებული შტატების მთავრობამ. ეს არის კორუფცია და ქართული ოცნების ხელისუფლების სასარგებლოდ გადაწყვეტილების მიღება. სანქციების დასაბუთებაში, რომელიც სახელმწიფო ხაზინამ გამოაქვეყნა, პირდაპირ წერია, რომ მურუსიძეს და ისევე როგორც ჩინჩალაძეს დიდი ბრიტანეთის მთავრობა ასანქციებს მნიშვნელოვან კორუფციულ გარიგებებში ჩართვის გამო და ასევე მათი თანამდებობების ბოროტად გამოყენების გამო, რაც გულისხმობს იმას, რომ მურუსიძე და ჩინჩალაძე ბრიტანეთის მთავრობის აზრით იღებენ საქართველოს ხელისუფლების პირდაპირ დაკვეთებს და პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. მურუსიძე და ჩინჩალაძე მოხვდნენ ისეთი მოსამართლეების გვერდზე, როგორებიც არიან მაგალითად გვატემალას მოსამართლეები, ზუსტად 13 პირი დაასანქცირა დიდმა ბრიტანეთმა და აქედან 2 არის მოსამართლე საქართველოდან, კლანის ბოსები და მათ შორის სანქციების სიაში მოხვდნენ პროკურორები, ასევე გვატემალადან სხვადასხვა ჩინოვნიკები, რომლებიც ასევე სასამართლო სისტემაში მსახურობენ და ასევე იღებენ ხელისუფლების სასარგებლო გადაწყვეტილებებს. მიხეილ ჩინჩალაძე არის ან იყო ჩართული სერიოზულ კორუფციაში, როგორც თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარემ, უცხო ქვეყნის თანამდებობის პირმა, რომელიც ასრულებს აღმასრულებელან სასამართლო ფუნქციას, ჯილდოს სახით მიიღო ფინანსური უპირატესობა მისი საჯარო ფუნქციის არასათანადოდ შესრულების გამო. კონკრეტულად არასათანადოდ ავრცელებს გავლენას, როგორც თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარისა, რათა უზრუნველყოს ამჟამინდელი ქართული ოცნების პარტიის სასარგებლოდ გადაწყვეტილებების მიღება. როგორც თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე, მან მიიღო უპირატესობა თანამდებობაზე უვადოდ დანიშვნის სახით თბილისის სააპელაციო სასამართლოში, რომელიც აგრძელებს საჯარო ფუნქციის არასათანადოდ შესრულებას, რათა უზრუნველყოს ამჟამინდელი ქართული ოცნების პარტიის სასარგებლოდ გადაწყვეტილებების მიღება. ლევან მურუსიძე არის ან იყო ჩართული სერიოზულ კორუფციაში, როგორც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, რომელიც ასრულებს აღმასრულებელან სასამართლო ფუნქციას, ჯილდოს სახით მიიღო ფინანსური უპირატესობა მისი საჯარო ფუნქციის არასათანადოდ შესრულების გამო. კონკრეტულად ავრცელებს მის გავლენას როგორც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრის, რათა უზრუნველყოს ამჟამინდელი ქართული ოცნების პარტიის სასარგებლოდ გადაწყვეტილებების მიღება. სასამართლო კლანის ბოსების მურუსიძის და ჩინჩალაძის დასანქცირება პრაქტიკულად იქნება მაგალითი კლანის სხვა წევრი მოსამართლეებისთვის, რომლებიც დღემდე ასრულებენ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის პირდაპირ დაკვეთებს და სასამართლოს ხდომებზე გადაწყვეტილებების სწორედ ქართული ოცნების ინტერესების სასარგებლოდ გამოაქვთ, რომ ისინი პოტენციურად არიან სანქციების საფრთხის ქვეშ, რადგან ამჯერად დიდი ბრიტანეთის მთავრობამ უშუალოდ სასამართლოში 2 ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა დაასანქცირა, ისინი ვინც აკონტროლებენ სასამართლო სისტემაში კლანს და კლანის შემადგენლობაში მყოფ მოსამართლეებს და ეს არის სიგნალი პრაქტიკულად სხვა მოსამართლეებისთვისაც, რომ თუ გააგრძელებენ ოლიგარქის რეჟიმის დავალებების შესრულებას, ისინიც აღმოჩნდებიან ერთ დღეს სანქცირებულთა სიაში. ჩვენ ვესაუბრეთ ყოფილ მოსამართლეებს, რომლებიც გაემიჯნენ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის სასამართლო სისტემას, ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ დღეს სასამართლო სისტემა სრულად არის ბიძინა ივანიშვილის ხელში, მოსამართლეები არ იღებენ გადაწყვეტილებებს, დამოუკიდებლად ასრულებენ მურუსიძე ჩინჩალაძის დავალებებს და პრაქტიკულად სასამართლო სისტემა დღეს აღარ არსებობს. შესაბამისად, ეს უნდა გაითვალისწინონ სხვა მოსამართლეებმაც, რათა ერთ დღეს ისინიც არ აღმოჩნდნენ საერთაშორისო სანქციების სიაში.
ეს გამოუსწორებელ ზიანს აყენებენ თითქმის ყოველ დღე ერთიანობაში საქართველოს სასამართლო სისტემას. ეს არ იქნება და არ შემოიფარგლება ჩემი ინფორმაციით მხოლოდ ამ ორი პირით. ძალიან ფართოა სია თვითონ დასასანქცირებელი პირების და არა მხოლოდ ბრიტანეთი სანქციები მოსალოდნელი და რეალურია ევროპის სხვა ქვეყნებიდანაც და ამერიკიდანაც. მას აუცილებლად უნდა კონდეს გავლენა სხვა მოსამართლეებზე, უნდა თითეული მათგანი უნდა დაფიქრდეს თითეული გადაწყვეტილების გამოტანის დროს, განსაკუთრებით სასამართლომ თავის მხრებზე აიკიდა დღეს ქვეყნის მომავლის ბედი. ისინი განსაზღვრავენ თავიანთი გადაწყვეტილებებით რაბედიელის ამ ქვეყანას. დღეს ვერც ერთი ადამიანი სამართალს ვერ იპოვის სასამართლოში და ყოველდღე უყურებთ ჩვენ ამ პროცესებს, სადაც კლანის მოსამართლეები, ამ მურუსიძე, ჩინჩალაძის ხელთ მათ მარწუხებში მოქცეული მოსამართლეები იღებენ მხოლოდ და მხოლოდ ამ მურუსიძე, ჩინჩალაძის მიერ მითითებულ გადაწყვეტილებებს, რომელიც ოცნების ინტერესშია. ეს ძალიან ცუდია ქვეყნისათვის, ძალიან ცუდია ასევე მათთვისაც პირდაპირ შემიძლია გითხრათ თითოეული იმ მოსამართლისათვის, ვინც ამ გზაზე დგას, ვინც ასეთ დავალებებს ასრულებს, მათ ყველაზე კარგად იციან რას აკეთებენ და მათ ასევე უნდა იცოდნენ, რომ ამას ყველაფერს დასასრული ექნება და ამ დასასრულის დასაწყისი უკვე დასაწყისში ჩვენ ვხედავთ. ეს ნათელია, რომ დღეს სასამართლო კორუმპირებულია და დღეს კიდევ ერთხელ გითხრა ბრიტანეთმა, რომ ქვეყანაში მართლმსაჯულება არ არსებობს, ქვეყნის მართლმსაჯულება კორუმპირებულ პირთა ხელთაა მოქცეული. სასამართლო კლანის მხრებზე ახლა იქ 50-ზე მეტი პოლიტიკური პატიმრის საქმე, რომელიც სხვადასხვა მოსამართლემ კლანის და საქართველოს ხელისუფლების პირდაპირ დაკვეთით ციხეში შეთითხნილი ბრალდებებით გაუშვა და ბუნებრივია ყველა ამ მოსამართლის სახელი და გვარი საერთაშორისო პარტნიორების ხელშია და არ არის გამორიცხული, რომ დიდი ბრიტანეთის მხრიდან და არა მხოლოდ ბრიტანეთის, ასევე შეერთებული შტატების სანქციების სიაც გაიზარდოს და ამ სანქციებში და შავ სიაში მოხვდეს უფრო მეტი მოსამართლე, რომლებიც ასრულებენ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის პირდაპირ დაკვეთებს. მოსამართლების დასანქცირება კი პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილისთანაც ახლოს არის სანქციები, რადგან ივანიშვილი ამერიკის მიერ უკვე სანქცირებულია და არ არის გამორიცხული, რომ როგორც მურუსიძე, ჩინჩალაძის დასანქცირების შემდეგ დაასანქცირა ბრიტანეთის მთავრობამ ეს მოსამართლეები, ბიძინა ივანიშვილიც მალე აღმოჩნდეს დიდი ბრიტანეთის საერთაშორისო სანქციების ქვეშ.